მომიყევი ამ წიგნის შესახებ ორჰან ფამუქის უმანკოების მუზეუმი. რატომ მოგეწონა, რატომ არის ჩვენთვის საინტერესო? მე გამოვყოფდი სამ მთავარ თემას: ქალაქი, საზოგადოება და სიყვარული. ქალაქი, სტამბული. ეს არ არის შემთხვევითი და რაღაცა ისეთი ქალაქი, რომელიც ჩანაცვლებადი იქნებოდა პამუკისთვის. პამუკს რეალურად თითქმის ყველა თავისი რომანი, სცენა დაღებული აქვს სტამბული და იმ რომანშიც კი, რომელშიც სცენა სხვა არის, კარს გულისხმობ რომანში თოვლი, ის ყველაზე ნაწმალები რომანია და ეტყობა ამას. მისთვის ეს ბუნებრივი სცენაა, ეს ერთი. მეორე, პამუკის სტამბული არ არის ის სტამბული, რომელიც ჩვენ შეგვიყვარდა. მე ძალიან ბევრი მეგობარი და ნაცნობი მყავს ირგვლივ დღეს, რომელიც უბრალოდ შეყმარებულია სტამბულში და რეალურად რაც მოხდა ის იყო, რომ მას შემდეგ რაც ჩაიკეტა ისეთი მეტროპოლისები, როგორც მოსკოვი ან თუნდაც კულტურული ქალაქი, როგორც პეტერბურგი და არ გაიხსნა და ისეთი ხელმისაწვდომი არ გახდა ჯერჯერობით ისეთი ქალაქები, როგორც არის ბერლინი, ლონდონი ან პარიზი ან ნიუ-იორკი, სტამბული აღმოჩნდა ის ქალაქი ზუსტად, რომელშიც ჩვენ ჩავედით და ვთქვით, კი, ეს არის ჩვენი რეგიონული მეტროპოლისი, ხო? მაგრამ ის სტამბული, რომელსაც ჩვენ აღვიქვამთ, სხვა სტამბულია. მე უბრალოდ მოვიყვანდი მეორე მაგალითს, ბროცკი, დაახლოებით იმ დროს, როცა ხდება, ცოტა უფრო გვიან, როცა ხდება ეს უმანკოების მუზეუმში აღწერილი მოვლენები, ჩადის სტამბულში და შეეზიზღება ეს ქალი ბერიტანს. ჩათვლისწინებით არის ამაზრზენი ქალაქი, სარატოვს თუ რაღაცა სხვა საბჭოთა ქალაქს ადარებს. რაც ჩვენთვის სულად გაუგებარია. ასევე როცა პამუკი აღწერს სტამბულს და მას აქვს შესანიშნავი წიგნი მიძღვნილი სტამბულის მიმართ, მოგონებები და ქალაქი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი, არამედ თუ სტამბულზე, არამედ ზოგადად ქალაქზე დაწერილი, ჩემი აზრით. იქაც აღწერს ძალიან უცნაური სიტყვით, ეს არის ჰიუსუმ, რაც არის მელანქოლია. პამუკისთვის სტამბული არის მელანქოლიური ქალაქი. ჩვენ რო ჩავდივართ იქ მელანქოლიას ვერაფერს ვერ ხედავთ. ჩვენ ხედავთ იქ დინამიკას, ჩვენ ხედავთ იქ მრავალფეროვნებას, ჩვენ ხედავთ განსხვავებულობას, მაგრამ ნამდვილად ძალიან რთულია მელანქოლია დაინახო უბრალოდ ასე ვთქვათ მომზადებელი თვალით. სწორედ ამაში მდგომარეობს შესაძლოა პამუკის სტამბულის ტექსტების განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ის ჩვენ დაგვანახებს გაზომილებას ამ ქალაქში, რომელსაც ჩვენ ისევ ვერ ხედავთ. ის როგორც ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად ცნობთ ეს ქალაქი. მაგრამ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ამ რომანში და სხვა ტექსტებში არის ის, რომ ეს არის პოსტიმპერიული ქალაქი. ქალაქი, რომელმაც დაკარგა იმპერიული ცენტრის ფუნქცია და თითქოს მისტერიის და თითქოს ახალი ფუნქცია არ ოპოვია. ამ ფუნქციის პოვნა დაიწყო 80-იანი წლებიდან და აი ბოლო 10 წელში განსაკუთრებული გასაგები გახდა, რომ სტამბულმა გარკვეული აზრით ამ რეგიონული ცენტრის ფუნქცია დაიბრუნა. მანამდე ეს ასე არ იყო. შესაბამისად, ჩვენ რასაც ხედავთ, ეს არის დიდი სიცარიელე გაჩენილი ამ ქალაქში და დიდი, ასე ვთქვათ, გამოტირება იმ უზარმაზარი წარსულისა, რომელიც ამ ქალაქმა დაკარგა არათუ იმპერიულად, არამედ ქვეყნის შიგნითაც, თქვენ როგორც მოგეხსენებათ, 19-ა თავის დროზე დედაქალაქი ანკარაში გადაიტანა, იმისათვის რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობა იყო მის რეფორმების წინააღმდეგ, სწორედ სტამბულში და გადაწყვიტა რომ სტამბულის მოიშორებინეს ცენტრის ფუნქცია, ხო? ანუ ქალაქი რომელსაც დაკარგა ფუნქცია, მაგრამ ქალაქი რომელსაც უზარმაზარი ისტორია და შესაბამისად ქალაქი რომელიც გარკვეულ არაადეკვატურობას ნიშნავს საკუთარი თავისა თავისი წარსულის მიმართ. ეს არის ქალაქი. მეორე, ამ ქალაქში საზოგადოება, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ფანტასტიკურად ნაცნობი არის და უცნობი არც ამავე დროს. სამოცდაათიანი წლების სტამბულის საზოგადოება ჩვენ შეგვიძლია ძალიან ზუსტად გავიგოთ 70-იანი წლების თბილისის საზოგადოებით. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უცნაური განცდა, იმიტომ რომ შენ ხვდები, რას ნიშნავს ნამდვილი იგივეობა. ნამდვილი იგივეობა იდენტობას კი არ ნიშნავს. ნამდვილი იგივეობა ნიშნავს გამეორებას, ოღონდ განსხვავებებით. ანუ ჩვენ ვხედავთ საზოგადოებას, რომელიც არის გაყოფილი ელიტად და ხალხად. ელიტა არის ვესტერნიზებული, სეკულარიზებული. ვესტერნიზებული ოღონდ არ ნიშნავს დასავლურს. ვესტერნიზებული ნიშნავს იმას, რომ შენ გინდა რომ დასავლური გახდე. და სხვადასხვა რაღაცაა, ფრანგი ხარ და გინდა რომ ფრანგი გახდე, ეს ორი სულ სხვადასხვა მდგომარეობაა, ხო? შესაბამისად, ეს ერთი, მეორე სეკულარიზება, ოღონდ სეკულარიზებული იმაზრით, რომ მუდმივი დისტანცია და დაცინვა იმ ხალხისა, ვინც რელიგიურია, ტრადიციული, ჩამორჩენილი და გარე ფრაზები, ხო, რომ მისი დედა ჯერ კიდევ თავსაფარს ატარებს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან სერიოზული დისტანცია და გაყოფა ამ ქალაქის სოფელი, რომელიც ყველაზე ძალიან მოგვაგონებს ჩვენ 70-იანების თბილისს. ანუ გაყოფა, რომ ვიღაცები ქალაქელები არიან და ვიღაცები სოფელი. სტამბული და ანატოლია, ვთქვათ ასე, თურქულ პირობებში, ხო, შემდეგ. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც აი ზუსტად
ზუსტად შეხვდები რა არის ძალიან მნიშვნელოვანი და საზოგადოების თუ კულტურის გამსაზღვრელი კანონი. ეს არის კანონი, რომელიც სათაურში, რომელიც ანარეკლის სათაურშიც კი გამოდის და ეს არის კანონი, რასაც საქართველოში ეს უშნოდ და მოუხერხებლად ქალიშვილობის ინსტიტუტი ეწოდება ხოლმე და რეალურად ნიშნავს სხვა არაფერს თუ არა აკრძალვას ქალისათვის სქორწინებამდელი სექსის. რასაკვირველი არ უნდა გვეგონოს, რომ ეს აკრძალვა არის ანუ ეს არის კანონი, რომელსაც არავინ არ არღვევს. პირიქით, კანონი ის არის, რასაც ყველა არღვევს, ან ბევრი არღვევს, მაგრამ რძის დარღვევას თავისი ფასი აქვს. და სწორედ ეს ხდება საქართველოში თბილისის 60-იანების თბილისში, მე დაშენ 60-იანებში დავიბადეთ, მაგრამ იმყოს იმყოში ის ისტორიები, რომელსაც მოგსოვილია ჩვენი მოგონებები, რასაკვირველად ძალიან კარგად გვახსოვს, ხო? რა ხდებოდა მაშინ ამ ქალაქში და ჩვენ ხედავთ, რომ ეს კანონი, ეს პრინციპი როგორ ოპერირებს და როგორ გარკვეული ასეთ მჟავასავით, ასე ვთქვათ, მჟავასავით ჩლის პერსონაჟების ცხოვრებას. და ეს არის ზუსტად ძალიან დიდი მსგავსება და სხვა შეოს ეს არის მსგავსება, რომელიც ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არის დაძლეული და ძალიან საინტერესოა ზუსტად ის, რომ გარკვეული აზრით ჩვენ რითაც გავცხოვდებოდით 60-იანების წლის სტამბოლისაგან, ახლა წავედით გარკვეულად დიმიმართულებთან რელიგიურობას გულისხმობ და სხვა შეიძლება სტამბოლის დაიცდა მიმართულებით. და დღეს ორივეგან ჩვენ გვაქვს რელიგიურობის საოცარი აღორძინება, ჩვენგან რაც ჩვენთან ასაკურა შეუდარება უფრო ველური სახით, იმიტომ რომ ჩვენ ისტორიას, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დამოუკიდებელი ცხოვრების ნაკლები გვაქვს. და აქ პამუკი აკეთებს იმას, რაც შეუძლია გაკეთოს მხოლოდ ნამდვილმა და მართლმადიდებლად, ასე ვთქვათ, დიდი ოსტატობით და დიდი ოსტატობის მქონე წერალმა. ამუკი აი ამ საზოგადოების კონფლიქტში სვამს სიყვარულის თემას. ოღონდ ისე კი არ სვამს, რომ აი ჩვენ რაღაც ეს ეგზოტიკურად მოგვეჩვენოს, რომ აი თურმე როგორ უბედურად უყვართ სადღაც რომელიღაც საზოგადოებაში. არა, ის ამ საზოგადოებრივ კონფლიქტში სვამს სიყვარულის მთავარ კონფლიქტს. და რაში მდგომარეობს სიყვარულის მთავარი კონფლიქტი? ფილოსოფიურად თუ გავანალიზებთ, სიყვარულის მთავარი კონფლიქტი მდგომარეობს იმაში, რომ შეუძლებელია ერთმანეთს შეუთავსო ადამიანის როგორც სუბიექტის და ადამიანის როგორც ობიექტის სიყვარული, მაგრამ ამავე დროს სხვა გამოსავალი არ არსებობს. მაგალითის მოვიყვანდი ერთ სცენას, არის არც თუ საშუალო, მაგრამ რეალურად არც თუ განსაკუთრებული ფილმი, ტელმა და ლუიზა, ისე რა ქვია, რიდლი სკოტის. და იქ არის ერთი სცენა, სუზან სარანდონის გმირი თვალებს ააფარებს ხელს მაიკლ მედსონს და ეუბნება, რომ აბა მითხარი, რათერის თვალები მაქვს. და ნუ ამას გულისხმობს როგორც სიყვარულის მტკიცებას, თუ ის შეძლებს მამაკაცს რომ უთხრას იმისგან დაინახოს, მაშინ ნუ იმას ნამდვილად უყურს. ნუ შეთქვის ნაცნობები და მოკლედ ნუ გასაგებია, რომ მას ნამდვილად უყურს. მაგრამ მოდი რომ შევხედოთ ლოგიკურად, რა არის, რას ნიშნავს ეს? თუ ადამიანს შენ უყურებ თვალებში და უყურებ მის მზერას, შენ მის თვალების ფერს ვერ აღჩნევ. აი შენ უნდა შეგიძლია შეამჩნევ ან მისი მზერა, ან მისი თვალების ფერი. ანუ შენ მას ან ამჩნევ ან როგორც სუბიექტს, ან როგორც ობიექტს. შესაბამისად, სხვა გამოსავალი არ გაქვს. მაგ და ერთი იდეოლოგიზირებული პოზიცია იქნებოდა ასეთი, რომ ნამდვილი სიყვარულია თუ შენ მეორე ადამიანს მხოლოდ როგორც სუბიექტ წარმოიდგენ. ანუ მხოლოდ მის ზერას ამჩნევ და არა მის თვალების ფერს. მაგრამ რომელი ხალი დათანხმდებოდა, ეხლა მე მაინტერესებს იმაზე, იმ მამაკაც საყვარელზე თუ არ ვიცი, პარტნიორზე, რომელიც ვერ ამჩნევ მის თვალების ფერს. ხო ძალიან რთული პრობლემაა. ჩემი აზრით, რაც პამუკი აკეთებს, ეს არის გაჩვენებს, რომ რეალურად ამ დილემიდან გამოსავალია და სიყვარული არის ორივე ერთობლიობა. რასაც აკეთებს მთავარი გმირი, ეს არის რომ მისი საყვარლის მუზეუმს აგებს, რაც არის ფანტასტიკური მაგალითი ზუსტადაც რომ გასაგნების, ანუ ყველა საგანი რომელიც დაკავშირებულია არის სწორედ მოთავმოყრილი ამ მუზეუმში და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ რეალურად სხვაგვარად შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ მხოლოდ სუბიექტებად აღქმა ალბათ შეუძლებელი მარტო ანგელოზებს, იმიტომ რომ მათ სხეულები არ აქვს. და ადამიანს ახალ მაგ სხეული აქვს, მას არ შეუძლია რომ სხვა ადამიანის სხეული როგორც ობიექტი არ არის. ამიტომაც პამუკი ამას იღებს, ამას ნასაკურველია იმ პროცესს, რომელსაც ახსენებს, ძალიან გრძელი და გაწელილი და ცოტა კონსტ კიუნეული პროცესია და შეიძლება ეს ბეური მკითხველი გზნობს რომ ღმერთო ჩემო, როდის მე გულისხმობ მეორე ნაწილს, როდესაც აღწერილია მთავარი გმირის ტანჯვა და ობიექტების შეგროვება და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ რეალურად პამუკის მთელი სიზუსტეც იმაშია, რომ ის არ ამბობს უარს ერთ-ერთ ნაწილზე, აი ამ სიყვარულის, ის ორივეს იღებს და აქ აკავშირებს ასევე ხელოვნების თემას. იმიტომ რომ ხელოვნებაც რეალურად სხვა არაფერია თუ არა გარკვეული წონის გასაგებია.
რასაკეთებს ხელოვნება? ხელოვნება იღებს პერსონაჟს და წარმოგიდგენს მას როგორც ობიექტს, ხომ? და ამიტომ პამუკის მაქსიმალურად ცდილობს ეს გადალახოს, მაგრამ ასე მომისთვის ძალიან რთულია ამის გაკეთება, იმიტომ რომ მუზეუმის დადგმადან, მუზეუმის ეკვივალენტური წიგნის დაწერა, ეს ზუსტად ის არის, რომ სუბიექტის მოქცევა, ასე ვთქვათ, მოქცევა რაღაც ფარგლებში, ანუ გაობიექტურება. ამ შემთხვევაში უფრო მარტივად რო ავხსნათ, არის თუ არა ეს სუბიექტ და ობიექტზე რო ვლაპარაკობთ, უფრო მარტივად რო დავინახოთ, გიყვარდეს ადამიანი როგორც ფორმით, ასევე შინაარსით? თუ ეს სხვა არის? იცი რა არის, რთული იქნება მარტო ფორმი და შინაარსით ლაპარაკი. არა, გიყვარდეს ადამიანი როგორც ის, რაც ჩვენ ფლობ, თუ ის, რაც ჩვენ ვერ ფლობ? აი ასე ვიტყოდი, ხო? შესაბამისად, გიყვარდეს სუბიექტი ნიშნავს, რომ ადამიანს ვერ ფლობ, ის რას გააკეთებს, შენ არ იცი, მაგრამ აი ის გიყვარს. როგორც ობიექტი ნიშნავს, რომ შენ ზუსტად იცნობ და შესაბამისად შენ გიყვარს იმდენად, რამდენადაც შენ აბსოლუტური კონტროლი გაქვს მასზე. არც ერთი, არა, ბოლომდე არც ერთი არ შესაძლებელი, მაგრამ სიყვარული ევროს გულს ხო? შენ მიაც დამასა ჩვენ ის პამუკი. და ბოლო სიტყვები, როცა ის აძლევს საშუალებას თავის პერსონაჟად თქვას, რომ ჩემი ცხოვრება იყო ძალიან ბედნიერი, რეალურად ეს არის სწორედ მიღება ამ სიყვარულის, მაგრამ ასევე მიღება ცხოვრების, რომელსაც როგორ ახასიათებს, როგორც სიხარული, ასევე ტანჯვა. თუ ადამიანს შეუძლია, რომ ეს ორივე მიიღოს და თქვას, რომ დიახ, მე ძალიან ბედნიერი ცხოვრება ვიცხოვრე, შეიძლება მან მართლაც ცხოვრა ძალიან ბედნიერი ცხოვრება. პამუკი სხვადასხვაშორის არ ამბობს ბოლო სიტყვას, ის აძლევს საშუალებას თავის პერსონაჟზე თქვას, თავისი ბოლო აზრი, შეაჯამოს თავისი ცხოვრება, მაგრამ ის არ ამბობს ეს სიმართლეა, თუ შეიძლება ეს პერსონაჟი თავს იტყუებს, შეიძლება ის თავს გვატყუებს, ჩვენ გვატყუებს, ეს არ ვიცით. მაგრამ რჩება ამ ადამიანის სურვილი თავისი ცხოვრების ჭეშმარიტება გეთხრას. ეს ბოლო სიტყვები, უკანასკნელი კითხვა, არის თუ არა ის, რაც განასხვავებს დანარჩენი ლიტერატურული სიყვარულებისგან პამუკის სიყვარულს, თუ ასეთი სხვა განაცხობა ფილა? არა, ნუ რასაკურველია, პირველი ეს თავში მოგდის, ეს არის მარკესის სიყვარული ჭირიანობის ეპოქის დროს, ხო? ანუ რეალურად ლაპარაკია იმ სიყვარულზე, რომელიც არის, ასე ვთქვათ, დროში ძალიან გაწელილი, ანუ როცა პირველი ანაბეჭდი იმენად ძლიერია სიყვარულის, რომ ის გადალახავს ყველა დაბრკოლებას, რომ გაერთიანება საკუთარ საყვარელ ადამიანთან მიაღწიოს. ეს ასაკურველი არის ეს მოგონება. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რაც არის პამუკში, ეს არის, რომ ის აღწერს ფანტაზმს, ან იმას, რაც აშუალებს ორი ადამიანის ურთიერთობას, ხო, ამ ფანტაზმს, ანუ წარმოსახვით სურათს აღწერს ობიექტების სახით. ანუ კლასიკური ფეტიშიზმის მაგალითია, მაგრამ ეგ არის საინტერესო, რომ ის ფანტაზმი, რომელიც მთავარ გმირს აქვს თავში, ეს ფანტაზმი არის არა მხოლოდ მის თავში, არამედ გასაგნდება იმ ობიექტებში, რომლებიც შემდეგ ციკში არის აღწერილი და რომლის და რომ ამ ციკლის მიხედვით შემდეგ როგორც მოგეხსენება პამუკმა უკვე ააგო თავისი მუზეუმიც ჩუკურჯუმას ქუჩაზე. შენიშნავი და საინტერესო ადგილია, ყველას უჩვენო წავედეს და ნახოს, თუ შეიძლება ამისი ექნა. საინტერესო არის, მე ამ მუზეუმში არ ყოფილვარ, ციგნი წავიკითხე, მაგრამ ციგს როდესაც კითხულობ, იმდენად დეტალურად აღწერს ყველა ნირს, ყველა საგანს. მწერალი რამდენად მოდის თანხვედრაში შენი წარმოდგენა და რეალობა, რომელიც მუზეუმში ხდება? იმედგაცრუება ხომ არ არის თუ პირიქით? ნამდვილად შედიხარ იმ სამყაროში, რომელსაც აღწერს? ანუ პირადად ჩემთვის იყო, ანუ გაოცება, იმიტომ რასაკურველი არ დაემთხვა იმასაც მე მქონდა. მე არა ვარ ადამიანი, რომელიც ცდილობს წარმოიდგინო ზუსტად, უნდა გამოვთქვი ამაში, იმ აღწერების მიხედვით, დესკრიფციების თუ უბრალოდ რაღაც სიტყვა არსებობს ამას ლიტერატურაში, რომელიც დამავიწყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეკფრასისი ქვია ამას, თუმცა ობიექტს დეტალურად აღწერ ლიტერატურაში, ლიტერატურულ ტექსში, ხო? მე არა ვარ ადამიანი, რომელიც ცდილობს მაინცამას თუ წარმოიდგინოს, მაგრამ ის საყურე მაგალითად, რომელიც, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ფუნქციას ასრულებს რომანში, რასაკურველია სულეც სხვანაირი აღმოჩნდა, ვიდრე მე მექონდა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და მე მგონია, რომ ვისაც ეს წიგნი ჯერ წაუკითხავს, აწი წაიკითხავს აუცილებლად. მხოლოდ შეგვიძლია გშურდეს იმ ადამიანებს. კი, მეც. So.